ექსპო ჯორჯიას საგამოფენო სივრცეში გამართულ სამშენებლო მასალების საერთაშორისო გამოფენა კავკასიოსფელ 2025-ში ასევე მონაწილეობა სენდვიჩ პანელების მწარმოებელმა პირველმა ქართულმა კომპანია პანექსმაც მიიღო და საზოგადოებას პროდუქციის მრავალფეროვანი ასორტიმენტი წარუდგინა. კომპანია ქართულ ბაზარზე უკვე მე-11 წელია რაც ოპერირებს და დღეს მათ მიერ წარმოებული პოლიურეთანიანი სენდვიჩ პანელები როგორც საჯარო, ისე კომერციული ნაგებობების მშენებლობაში აქტიურად გამოიყენება. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ადგილობრივი ბაზრის მიღმა პანექსი საერთაშორისო მასშტაბითაც განვითარებას განაგრძობს და მათ შორის ევროპის მიმართულებით. უფრო ვრცლად კომპანიის მიღწეულ შედეგებსა და სამომავლო გეგმებზე ჩვენი სიუჟეტიდან გაგიზიარებთ. 30 კავკასიოსფილ საქართველოდან და მსოფლიოდან შეკრებილ 200-ზე მეტ კომპანიასთან ერთად პოლიურეთანის სენდვიჩ პანელების ინდუსტრიული სამშენებლო მასალების მწარმოებელი პირველი ქართული კომპანია პანექსი წელს უკვე მეექვსედ შეუერთდა. გამოფენაზე პავილიონში პრეზენტირებისას სტაჟიანმა და გამოცდილმა კომპანიამ სტუმრებს წარმოებული პროდუქციის ფართო ასორტიმენტი შესთავაზა. მიზანი მიღწეულია. პანექსის სტენდს დამთვალიერებელი არ მოჰკლებია და მათ მიერ წარმოებული სენდვიჩ პანელები გაცილებით მეტმა ადამიანმა გაიცნო. ჩვენი სტენდი იყო ადგილი, სადაც ვიზიტორებს შესაძლებლობა ჰქონდათ ჩვენს მიერ წარმოებულ პროდუქციას გაცნობოდნენ, რომელიც ენერგოეფექტურობით, გამძლეობით, თბოიზოლაციის მახასიათებლებით, ხანძარმედეგობით, ნესტგამძლეობით, ინსტალაციის სიმარტივე და სისწრაფით გამოირჩევა. კომპანია პანექსის ისტორიის ათვლა 2014 წლიდან იწყება და მას შემდეგ განვითარების პროცესი უწყვეტად გრძელდება. 2022 წელს იყო საწარმოო ხაზის სრული მოდერნიზება, წარმოების ხარისხის კიდევ უფრო მაღალ საფეხურზე აყვანა. 2024-ში კი საწარმო სრულად ევროპული სტანდარტის მქონე უახლესი დანადგარებით აღჭურვეს. კომპანიის მიერ წარმოებული პროდუქციის პორტფელში როგორც კედლისა და სახურავის სენდვიჩ პანელები, ისე სილიკონის ფარდები, მაცივრის კარები და აქსესუარები ერთიანდება. ყოველივე ეს კი როგორც საჯარო, ისე კომერციული ნაგებობების მშენებლობაში გამოიყენება. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ამ მიმართულებით პანექსი უკვე წლებია მსოფლიოში ცნობილ ბრენდებთან აქტიურად თანამშრომლობს. ჩვენი წარმოება მოიცავს იტალიურ და კორეულ თანამედროვე აღჭურვილობას. ეს საშუალებას გვაძლევს ვაწარმოოთ სენდვიჩ პანელები ევროპული სტანდარტების სრული დაცვით, რაც საბოლოო პროდუქციის მაღალ ხარისხზე აისახება. ვამაყობთ იმით, რომ ჩვენი პროდუქცია მზადდება საქართველოში და შეესაბამება მსოფლიო სტანდარტებს. მრავალწლიანმა გამოცდილებამ და დასავლურ ხარისხზე ორიენტირებულმა სტრატეგიამ თავისი შედეგი გამოიღო. მოთხოვნის სტაბილურმა და უწყვეტმა ზრდამ მიწოდების შესაბამისი მასშტაბი განაპირობა. მხოლოდ გასული წლის შედეგები ცხადყოფს, რომ პანექსმა წარმატების 21%-იანი ზრდა აჩვენა. მათ ვინც ვერ მოახერხეთ ექსპო ჯორჯიას პავილიონში ჩვენი სტენდის მონახულება, შეგიძლიათ მოგბრძანდეთ ქარხანაში, რომელიც მდებარეობს რუსთავი-თბილისის გზატკეცილის მე-17 კილომეტრზე და მიიღოთ საუკეთესო ფასის და ხარისხის შესაბამისობა თქვენი ბიზნესის წარმატებისთვის. გაფართოვება ადგილობრივ თუ საერთაშორისო ბაზრებზე, წარმატების გეომეტრიული პროგრესიით ზრდა, კიდევ უფრო მეტი სიახლის შეთავაზება, დივერსიფიცირება მომსახურებასა და პროდუქტებში. პანექსის მიზნები ერთდროულად რამდენიმე მიმართულებას მოიცავს, როგორც კომპანიაში განმარტავენ, უახლოესი გეგმით 5 საექსპორტო ბაზარს კიდევ 2 ევროპული ქვეყანა დაემატება.